düşünüyorum. Getting all together with Sam K and MK. Here we rock the weather from the left with the bass and the keys on the right. Here we rockin' it from the straight up behind. Here you get it and check it straight up to performance. Here we rockin' hard cause we rockin' out of nowhere. Get in your face with the beats and basses for yourself. Getting ready for another one. Hey, you know I can keep it. No, I can't drop it. I'm one who do it, spinning it, bombs and line stop it. I will not stop ever when the shit get together. I'm gonna rock it till the honest out of summer. So I'm doing this good and I'm doing it live. I'm just doing it good and I'm doing it live. I perform with my voice and I don't need no plus. Here I break with the minus. Here you go, my gosh, come on. Ერთ-ერთი პირველი რომელმაც 31-ის ახალი წელი მოგვიღო კლუბ სპეისოლში. დიდი მადლობა ტატო რუსე, ჩვენთან ერთად არის ნიკ ჯეი, პროფესორი ჯეი ჯაფარიძე, ჩვენთან ერთად არის ასევე ლადუკა ნინო, კლუბ ხიდის მუსიკალური მენეჯერი, ხატია გელოვანი, პროექტ მუსამეს და სპეისოლის მედია კოორდინატორი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. პირველ რიგში მინდა გკითხოთ მოკუ მოკუს, როგორი იყო თქვენი ახალი წელი? შთაბეჭდილებები მოგვიყევით. Ძალიან შთამბეჭდავი იყო, შემიძლია მოკლედ რომ ვთქვა, იმიტომ რომ ვემზადებოდით ამ ლაივისთვის. საკმაოდ აქტიურად რეპეტიციობდით და მქონდა ერთი მიზანი, რომ დაგვეკრა კარგად იმ საუნდზე, რასაც გვთავაზობდა Space Hall-ი და იმ სივრცეში, რომელმაც შემოგთავაზა ახალ წელს, რომ გავეკეთებინა ლაივი და ძალიან კარგ შედეგს მივახციეთ მაგ საკითხში. ანუ ჩვენთვისაც ძალიან სასარგებლო იყო ესეთი გამოცდილება და აი ალბათ ყველა ბენდს ძალიან დიდი რამ ელის წინ, უმეტეს ბენდს საქართველოდან თუ მათ დაპატიჟებენ და საკრავად. ეხლა 13 იანვარი გვიახლოვდება და მაშინ ბარემ კითხავთ თქვენი გრაფიკი 13 იანვარს სათხარდ. ვისაც არ ეყო 31-ში და უნდა რომ მეორე ახალი წელიც თქვენთან ერთად გაატაროს 13 იანვარს ფაბრიკაში. Yes. და 14-ში ჩვენი ესე ვთქვათ მეგობრის ტრიბიუტი არის და იუბანში უკრავთ, არა მარტო ჩვენ, ძალიან ბევრი ადამიანი უკრავს. და ყოველს გირჩევთ რომ მოხვიდეთ. ისტორიული ვიკენდი რამ ხდება? ხო 13 იანვრის ღამეს გადადოთ. კი, და იმიტომ რომ ბევრი რამ ხდება, ჩვენ მაყურებელს განვუმარტოთ, რატო გავაკეთეთ არჩევანი ბასიანზე და ხიძე კონკრეტულად, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ქართულ თბილისურ ღამის ცხოვრებაში რევოლუციონერი სწორედ ეს ორი ადგილი აღმოჩნდა, ხო? უცხოური პრესა სწორედ მათზე წერენ ყველაზე ხშირად და ამბობენ რომ თბილისი ნამდვილად გახდა underground მუსიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კერა, რაც ჩვენთვის
სიხარულა იმის მიუხედავად კონკრეტულად ამ მუსიკას უსმენ თუ არ უსმენ. ნამდვილად გასახალი. ძალიან დიდი როლი შეასრულა მტკვარმა, რომელიც სხვა და შორის განახლებული ინტერიერი ხდება უკვე სტუმრებს და გალერეა. ხატია, თუ შეიძლება ჯერ ვისაუბროთ ამ ვიკენდი, რომელიც გვიახლოვდება და ისე დაემთხვა ეს ჩვენი დღესასწაულები, რომ სუ ვიკენდები უძავს. აი სად გაგვიმართლა ელენა? აი ნამდვილად, ნამდვილად ყველას გავამართლა. 13-ში, 14-ში, მოკლედ ვიკენდზე რა ხდება ბასიანზე, სპეისოლში, ჰორუმში რა ხდება, ყველაფერი რო გითხრა. მოკლედ 13-ში არის ასეთი ამბავი, სპეისოლი 13-ში არ ფუნქციონირებს, 13-ში იქნება ბასიანი, დაქსჯეი ჩამოდის ბასიანზე, პარალელურად ბასიანის ბოლო რამდენიმე კვირა ყოველთვის მუშაობს ჰორუმის ოთახი, რომელშიც ფრანგ არტისტს რა არ შეგძლიათ მოусმინოთ. უკვე 14-ში არის უკვე ჰორუმის დახურული ივენთი, ასე ვთქვათ, რომელზეც ქართულ არტისტებს ეჩვილს და ჰამაცუკის მოусმენთ. უფ ფანტასტიკური. იცი, აი ამ სივრცებს ვისაუბროთ, იმიტომ რომ რო არ დავიკარგოთ ამ სივრცებს. რო არ ავირიოთ. ხო, ბევრს არის მოდა, რითი განსხვავდება სად არის ერთ ტერიტორიაზე იმყოფება სამეფე, უბრალოდ აქ არის ჟანრობრივად განსხვავებული მაყურებელს კარგად რო აუხსნათ. აუხსნით მაყურებელს აუცილებლად. მოკლედ არის ასეთი ამბავი. ბასიანი მდებარეობს დინამო არენას ქვეშ, წერტილის 2 ნომერში. 2014 წლიდან მოყოლებული მოღვაწეობს, ასე ვთქვათ, ბასიანი ქართულ მოწოდების სიმაღლეზეა. კლუბურ სისტემაში რაღაც აგრესიულად და კარგად შემოვიდა ამ ბაზარზე. რა, შემოვიდა და დაიმკვიდრა ესერთი ლიდერის პოზიცია. კი, იმიტომ რომ ზუსტად ის მის საქართველოს მსმენელს, ქართულ ახალგაზრდობას, რაც სჭირდებოდა. ეს დაგროვილი ენერგია, რომელიც იყო ქართულ ახალგაზრდებში და სხვა შორს არ ამარტო ქართულ ახალგაზრდებში ბასიანზე ჩამოდიან ხოლმე ხშირად სხვადასხვა ქვეყნებიდან. მისცა ის სივრცე, სადაც მათ შეუძლიათ პირველ რიგში მოусმინონ ძალიან კარგ მუსიკას და გარდა ამისა დაიცალონ იმ ენერგიებისგან, რომელიც შეიძლება აწუხებდეთ რაღაც მომენტში. ანუ ნეგატიური. ძირითადად, თუნდაც ნეგატიური ენერგიისგან, იმიტომ რომ ძირითადად კლუბური სისტემა განვითარებულია ხოლმე ისეთ ქვეყნებში, რომელთა ახალგაზრდობაშიც რაღაც პროტესტია დაგროვებული და ქართულ ახალგაზრდობაში ნამდვილად არის ბევრ საკითხთან დაკავშირებით პროტესტი დაგროვებული. საუბრობთ ბასიანის, ჰორუმის და სპეისოლის განსხვავებაზე. ბასიანი მდებარეობს დინამო არენას ქვეშ, წერეთლის 2 ნომერში და სპეისოლი რამდენიმე კვირის წინ, კერძოდ ნოემბერში შეუერთდა ქართულ კლუბურ სივრცეს. ისიც ასევე მდებარეობს დინამო არენას ქვეშ, თუმცა ეს არის განსხვავ სხვა სივრცე, ანუ ბასიანის გვერდით არის ეს კლუბი. რა შეეხება ჰორუმის ოთახს, ჰორუმის ოთახი სულ ცოტახნის წინ შეემატა უკვე ბასიანს. ბასიანზე შესვლისთანავე შეგიძლიათ ხელმარჩუნი უკვე ჰორუმის ოთახშიც. იცი რაღაც ძალიან კარგი რაღაც ეს მზრუნველობა გამოხატეს ხალხის ხო ჟანროპრიოთ, იმიტომ რომ ვიღაცა ძალიან ციმეულს ამავე დროულად, ხო ვიღაცას უნდა რომ ამ სივრცეში იყოს უბრალოდ დიდი სიამოვნებით შედარებით სუბუკ ჰაუს მოისმენ და სწორედ სპეისოლი გვთავაზობს ამ მიმართულებით. სპეისოლი და ჰორუმი სხვათა შორის. ორივე, კი, ნამდვილად. ბასიანი ძირითადად განკუთვნილია მძიმე ტექნოს მოყვარულთათვის, ზოგადად ამ მიმდინარეობის ტექნოს მოყვარულთათვის არის განკუთვნილი ბასიანი. ძალიან ბევრი ცნობილი არტისტი ჩამოვიდა სწორედ ტექნო არტისტი ბასიანზე. რა შეეხება ჰორუმს, ჰორუმი თავდაპირველად გათვალისწინებული იყო LGBT თემის წარმომადგენელთათვის, ასე ვთქვათ, მიმღებლობა რომ განვითარებული იყო საქართველოში, არა მარტო ამ თემის წარმომადგენელთა შორის, არამედ ვთქვათ, არა ამ თემის წარმომადგენელთა შორის. ასე შეიქმნა ჰორუმი, რომელიც თავდაპირველად იყო დახურული წაულებები და შემდეგ უკვე გადაინაცვლა, ასე ვთქვათ, ღია წაულებებზე გადავიდა და სპეციალური სივრცეც სივრცეც არის ჰორუმისთვის, სწორედ ბასიანზევე. რა შეეხება სპეისოლს, სპეისოლი არის განკუთვნილი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც უსმენენ არც თუ მძიმე მუსიკას. ამ შემთხვევაში, თუმცა სპეისოლი არ არის მხოლოდ მუსიკალურ ღონისძიებებზე გათვლილი, გახსნის დღიდან და ამ იდეის დაბადების დღიდან გათვალისწინებული იყო, რომ სპეისოლი უმასპინძლებდა არა მხოლოდ კონცერტებს თუ ღამის ივენთებს, ანუ ელექტრო ნული მუსიკის წარმოადგენელ არტისტებს, არამედ თუნდაც სპექტაკლს, თუნდაც სხვადასხვა პერფორმანსს, ჯერჯერობით არ ყოფილა სპეისოლის ფაგლებში ეს ყველაფერი, თუმცა იქნება აუცილებლად. იგეგმება, როგორც ვიცი, რა თქმა უნდა, შეხვედრები იქნება აუცილებლად არტისტებთან, აუცილებლად ჩატარდება შეხვედრები არტისტებთან. და შემეცნებით ფუნქციას ის. რა თქმა უნდა, ისევ როგორც ზოგადად მე მგონია, რომ ეს სისტემა, კლუბური სისტემა რაღაც კუთხით არის კიდეც შემეცნება. იმ ხრივ, რომ ადამიანები სწავლობენ ძალიან ბევრ რაღაცა,
მას მიმღებლობას სწავლობენ პირველ რიგში ერთმანეთი სხვადასხვანაირი ადამიანების მიმღებლობას სწავლობენ. ეს არის მე ყველაზე საინტერესო, რაი ყველაზე ჭრელი საზოგადოება რო იყრიბება. ძალიან ჭრელი საზოგადოება იყრიბება, ძალიან განსხვავებული მუსიკალური გემოვნების მქონე საზოგადოება იყრიბება, ზოგადად ბევრ სხვადასხვა საკითხზე სხვადასხვა აზრის მქონე საზოგადოება იყრიბება და მე მგონია რომ სწორედ ეს არის ის შემეცნებითი კუთხე კლუბური ცხოვრების და სწორედ ამის გამო ღირს რომ ყველა ქვეყანაში განვითარდეს ეს. ხათი კიდევ ერთი მინდა სანამ ლადუკასთან გადავიდოდე პროექტ მუზამეზეც ორი სიტყვით რომ აუცილებლად პროექტი მუზამე ეს არის ექსპერიმენტული მუსიკალური პროექტი. მუზამე შარშან დაიწყო ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი კარგი არტისტი ჩამოვიდა მის ფარგლებში და მას მე რაც გაიხსნა Space Hall-ში დაიდო ბინა მუზამემ. ვოლი ნილსონი იყო ჩამოსული მუზამეს ფარგლებში, ასევე Psychic TV ლეგენდარული ჯგუფი ჩამოვიდა, Genesis Peerage ლეგენდარული მუსიკოსი. საახალწლოდ ყავდა JJ Johansson-ი, რომელიც მეორეც ჩამოვიდა მუზამეს ფარგლებში, ძალიან დიდი გამოხმაურება მოხდა მის ჩამოსვლას პირველ ჯერზე და ასე ვთქვათ საახალწლო სიურპრიზი და საჩუქარი გაუკეთეთ მის მსმენელებს 31-ში. ლადუკა ყველაზე ახალი კომპლექტი, მაგრამ სიყვარულით უკვე არ ჩამოუვარდება სხვა ძველ მის წინამორბედებს, არც ბასიანს, არც მტკვარს და ასე შემდეგ. ამიტომ მინდა ვკითხო ლადუკას, აი მთავარი ხაზი, რაც ხიდს ახასიათებს, გამოარჩევს და ამდენი ადამიანი, რასაც მოყავს თქვენამდე რა არის? ხიდის იდეა თავიდან რაც ხო ყოველთვის გვინდოდა რომ არ ყოფილიყო კლუბი, უბრალოდ კლუბი, იმიტომ რომ რაღაც განსაკუთრებული ადგილია თვითონ ხიდის ბურჯშია, ვახუშტის ხიდის ბურჯში და უკვე თვითონ ეს ფაქტი რაღაც ისეთია. ბევრი არტისტი ვინც ჩამოდის ამას აღნიშნავს თვითონ რომ ხიდში შიგნით კლუბი. და გვინდოდა რომ რაღაც დაგვეკავშირებინა ხატიამ თქვა წეგან რომ ზუსტად იგივეა რა, ანუ ეს რაღაც სხვა რაღაცას ატარებს, საგანმანათლებლოც არის რაღაც რაღაც ფხრივ. და ამიტომ ახლა მქონდა სამი სართული, გადავწყვიტეთ, რომ ჩვენც ასევე დაგვეყო, უბრალოდ გამოგვეყენებინა როგორც აუდიო, ასევე ვიზუალური ხელოვნებისთვისაც და მესამე სართული, რომელსაც ჩვენ წელს დავამთავრებთ, ეს იქნება. აი თქვენ მზეს ვხედავთ ახლა. ხო, აი ჩვენ. ესეც ვიზუალი და ეფექტური, ხო? გამდინარე იქიდან, რომ ყოველთვის ვცდილობთ, რომ თვითონ ეს სივრცე გამოვიყენოთ მაქსიმალურად. შიგნით რაც ხდება, განათებიდან დაწყებული, უკვე ხმით დამთავრებული, იმიტომ რომ პირველი რაც იყო ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო ხმა. ბევრს ისეთია, რომ ანუ კლუბში კარგი ხმა უნდა იყოს, ეს სტანდარტია, მაგრამ ძალიან ბევრი არტისტი, ძალიან ბევრი დიდი სახელი აღნიშნავს იმას, რომ ის საუნდი, რაც ის ხმა, რაც გვაქვს ჩვენ ხიძე, ну ძალიან ბევრი კლუბი არ მიდის სიტყვაზე ამ იმ რისკზე რომ ამდენი თანხა დახარჯოს მარტო ხმაზე. კი. რაც ხიდს აძლევს რო დიდ შესაძლებლობას რომ გამოხატოს თავისი აზრი თუნდაც იმ ძალიან ხარისხიანი ხმით. ანუ ხიდი სხვადასხვა სიფრცებს აერთიანებს. კი, ხიდსაც აქვს სამი სართული, ჯერჯერობით მოქმედებს ორი. ჩვენი პირველი პატარა ოთახი G2 Ground Doors რასაც ეძახით და G1 მთავარი ოთახი. თავარ ოთახში, დიდ ოთახში მაინც უფრო სწორხაზოვნად ტექნო ჟღერადობა არის, მაგრამ არ ვიტყოდი რომ სულ, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად დავიწყეთ ესეთი საღამოების სერია, რომელსაც გავაგრძელებთ, სადაც პირველმა დაუკრა მექსიკელმა, ნუ ერთ-ერთმა ლეგენდა რომა 90-იანების პროდიუსერმა და მუსიკოსმა მურკოვმა, ავი მუსაიფთან ერთად და ტეტესთან ერთად და ამას ჩვენ გავაგრძელებთ, იმიტომ რომ იყო ეს საერთოდ განათება არ გამოგვიყენებია, მხოლოდ მურკოვი და და ბუნებრივ, ანუ ვიყენებდით ბუნებრივ განათებას და არა ციფრულს, ესე რომ ვთქვა. ჩვენ ამას გავაგრძელებთ, მაგრამ უმეტესად 90% მაინც ორიენტირებული არის ტექნოზე, ხოლო პირველი სართული უფრო როგორ ვთქვა, უფრო არ აქვს ესე მოთხოვნა, რომ იყრება drum and bass-იც, იყრება techno-ც, იყრება house-იც და ასე შემდეგ და მეტი. თავის მომლებას გახსნას როდის? მესამე სართული არის ძალიან დიდი, უფრო დიდი ვიდრე მთავარი. რო გავიზრდებით კიდევ. ხო, ანუ ეხა უკვე დავიწყეთ ჩვენც ამაზე მუშაობა, მაგრამ როგორც ყველა ვიცით, ძალიან დიდ ენერგიის გარდა ბევრ რაღაცას ხოლმე საქმე. ნუ იქეთ მივდივართ, რომ გაიზარდოს ყველაფერი და ზუსტად ეს შეკითხვა მქონდა ჯეისთან, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად მოხდა, ხო? განვითარება ბევრი კლუბია, ყველგან რეგია შესვლაზე ძალიან ბევრი ხალხია. იმდენად ბევრი ხალხია, რომ ბევრ გულნატკენ ვიდეოსაც კი ვნახავთ, ვისაც არ შეუშვეს, რომელსაც მე სიამოვნებით უყურებ ხოლმე და ძალიან ვერთობი. ფაქტია, რომ მოთხოვნა არის მიწოდებაზე დიდიც კი, შეიძლება ესე ვთქვათ. რა გახდა ამის მიზეზი, რომ ესეთი სტრაფი ტემპებით წავედით და მთავარი ბიძგი ამ ყველაფერს რამ მისცა შენი აზრით? სავარაუდოდ ალბათ უფრო
მუსიკალური ანუ ჟანრობრივი ანუ მორჩა ის რაღაც რაც იყო ადრე რო არაფერი ვენიუ არ იყო არანაირი ადგილი არ იყო გამოჩნდა რაღაც ადგილები მნიშვნელობა არ აქვს რაღაც ვინ იყო პირველი უკვე რო გამოჩნდა კარგია იმიტომ რომ საშუალება მიეც არა მარტო artist როგორც ანუ ჩვენ ან ვიღაც ნებისმიერს სმენელს მიეცეს რაღაცა სხვა ჰარმონიის და ჟღერადობის მოსმენა და აქ უკვე ინდივიდუალური იმიტომ რომ ვითარდება იმ ადამიანის მოსმენა და უფრო მეტი მოთხოვნილებაა რომ ეხა სხვა მინდა მოვისმინო მერე ის ხდება რომ იმას სხვა უნდა მოვისმინო და ანუ ეს ჩაოლებრივი შეარი არის და აწვდის პროდუქტს ის იღებს მოწონს და სუ გინდა და გინდა და გინდა ამიტომაც მერე უკვე ვიზუალური ასპექტი არის რომ შეიძლება სხვა გაიხსნება უფრო სხვანაირად და დავედით იქ ნახოთ ის სხვა და ზოგადად კაია რომ საერთოდ ძირითადად ერთი პერიოდი იყო აქცენტი უფრო ალბათ ელექტრონულ მუსიკაზე და უფრო ეგეთ განხრაზე ვიდრე live act-ზე ან live-ზე live-ში გულისხმობ ბენდზე და არა ელექტრონულ მუსიკის live-ზე და ეხლა უკვე ამასაც მიეცა გარკვეული დახმარებით მიეცა გარკვეული რაღაც ფეისი და ადგილი სადაც შეიძლება რომ ბენდი გამოვიდეს და დაუკრას აუცილებლად უკვე უნდა კითხოთ 13-ში რა ხდება ვიკენდზე. იმიტომ რომ მეტი და მეტი და ბევრი გვინდა როგორც განსაც ხედავთ, სწორედ ცნები იქნება. სლემი ბრიტანული კერძოდ გლასგოური დუო რომელიც არ არის ან ხას გაუსვა, იმიტომ რომ რაღაც ისეთი არის კონკრეტულად სლემის შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ ტექნო დუო ან მუსიკალური დუო. ლაივს უკრავენ ხო? არა, ეს სენდა უკრავენ DJ-სეტს, მაგრამ საკმაოდ საინტერესო ფორმა აქვს პერფორმანსის თუნდაც DJ-სეტის, მაგრამ თავარია აღსანიშნავი ფაქტი არის ის, რომ სლემი არ არის უბრალოდ დუო, ეს არის ეს არის ორი ადამიანი, რომელმაც 80-იანი წლების ბოლოდან ბრიტანეთში აი ის დაწყებული მუხტი უკვე სხვანაირ რაღაცაში გადაიყვანა. სლემი ხა მოიხსენიება როგორც რადიოთ, იმიტომ რომ მათ აქვს თავიანთი ერთ-ერთი წამყვანი ელექტრონული მუსიკის რადიო და ერთ-ერთ ბრიტანულ ფესტივალზე Team the Park ქვია. ძალიან ისეთი ფაქტი არის, როდესაც მთელი ფესტივალი არის ორიენტირებული ცოცხალ შემსრულებლებზე, სლემს აქვს თავისი სცენა. სადაც ძალიან ბევრ საინტერესო ეს დაორთმევი ექსპერიმენტს აკეთებენ. ანუ ეს არიან ადამიანები, რომლებიც უკვე 10 წლეულებია მამების თაობა არის ამ მუსიკაში, ანუ შეგვიძლია ადამიანები, რომლებმაც ის საწყისიდან დღემდე როგორ ვთქვა, რაღაცა ყოველთვის ინოვატორები იყვნენ და არ არიან იმიტო სმენადები, რომ დაიწყეს 80-იანებში დაკვრა, იმიტომ რომ დღესაც აკეთებენ რაღაცა ახალს. ახალს აკეთებიან ადგილს. იქნება სლემი და ჩემ ერთ-ერთი ფავორიტ ქართულ დუოსთან გრინბიმთან და ლეონთან ერთად. ხო. ეს 13-ში და ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება და 14-ში იქნება ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი ქართული DJ ზურკინი. ოკეი, ნამდვილად ზურკინა და ერთ-ერთი ქართული პროექტი სევდა. ფანტასტიკურია. ხატია, უნდა კითხო იმ ამბავზე Resident Advisors-ში ჩვენ ყველამ გავიგეთ, რომ აკეთებენ 4-დღიან, ასე ვთქვათ, ფესტივალს, ივენტებს ბასიანზე, ხო? თებერვალში ბასიანი უმასპინძლებს სწორედ Resident Advisors-ის პროექტს. საქართველოში უკვე სოციალურ მედიაში გავრცელებულია ივენტები და ძალიან კარგად შეუძლიათ ნახონ მსმენელებმა, კლუბერებმა, ასე ვთქვათ. ძალიან საპასუხისმგებლო და ძალიან სამაყვანბავია ეს, რა თქმა უნდა. იმხრივ რომ Resident Advisors არის ძალიან გავლენიანი მუსიკალური გამოცემა და შესაბამისად, როდესაც საუბარია იმაზე, რომ საქართველოში, ხო, საქართველოს მიმართ გამოავლინეს, ასე ვთქვათ, ნდობა, ქართული სივრცის მიმართ გამოავლინეს ნდობა ამ შემთხვევაში ბასიანის მიმართ, ეს ძალიან საამაყო. შესაბამისად, თებერვალი ძალიან დატვირთული თვე იქნება ამ ხრივ და Resident Advisors-თან ერთად ბასიანი გააკეთებს პროექტს, ასე რომ ძალიან ესეთი ნაყოფიერი თვე იქნება თებერვალი. თან ყველაზე სასიხარულო ის არის, რომ არა მარტო ხო, ნუ Resident Advisors-ზე ზოგადად ძალიან დიდი სტატია რომ მიეძღვნა საქართველოს კლუბურ ცხოვრებას და ისე აფასებს აი ნამდვილად ხანდახან მგონია რომ აი ბერლინი, თბილისი, ანდერგრაუნდის სფეროში ხო ნამდვილად ძალიან ამოიწია საქართველო და მე სულ ეს შეკითხვა მიხსენე მოდი რომ გაწყვეტება, ანუ რამ გამოიწვია აი ესეთი მოწონება, ესეთი აღფრთოვანება. აი უცხოელებს ჩვენი აი რაღაც და რამდენიმე ფაქტორია ამ შემთხვევაში. პირველ რიგში დავიწყოთ ძალიან მარტივით, ეს არის საუნდ სისტემა, ეს არის ვენიუ. აჰა. აა მუსიკა.
არამარტო იმ არტისტების მუსიკა, რომლებიც ჩამოდიან ქართული მსმენელისთვის და საკრავად, არამედ ქართული არტისტების მუსიკა, მათი ძალიან ვამაყობთ ყველანი. კი. მუშაობთ ამ სისტემაში თუ უბრალოდ მსმენელები ვართ, ყველანი ძალიან ამაყები ვართ ამით. ხო. და შესაბამისად, მას მერე რაც დაიწყო ქართულმა მუსიკოსებმა განვითარება, რაც ძალიან ბევრი უცხოელი არტისტი ჩამოვიდა საქართველოში, მას მერე ძალიან განვითარდა ქართული მსმენელი. იმიტომ რომ რაღაც ნორმები არსებობს კლუბში მოქცევის, მოსმენის კულტურა არსებობს და ძალიან განვითარდით. შესაბამისად, ამან გამოიწვია ის, რომ ბაზარი გაიზარდა, ამან გამოიწვია ის, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის და მაღალი კლასის კლუბებია საქართველოში და შესაბამისად, როდესაც გაჩნდა ევროპაში ახალი ცხელი წერტილი, რასაკვირველია, თუნდაც Resident Advisor-ი დაინტერესდა. შესაბამისად, მოხდა ის, რომ გამოჩნდა საქართველო, ასე ვთქვათ, სწორედ Resident Advisor-ის ელექტრონულ ფურცლებზე და ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და ძალიან სასიხარულოა ხოლმე, როდესაც საქართველოში ჩამოსული არტისტები რაღაც ორი დღის მერე ან შეიძლება იმავე დილას წერენ, რომ აი ახთოვანებული ვართ მაგალითად საქართველოს ამბიტვას როლებს ჩვენ რა ვქნათ უბრალოდ რომ პარასკევს ყველგან უნდა მოვასწროთ ბასიანზე ცხიძე კვარტეტ გალერეაში და ყველგანი ვართ ძალიან დიდი მადლობა თქვენ წარმატებებს გისურვებთ მოკო მოკო რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.